გარდატეხის ასაკი, ბავშვთა ფსიქოლოგია, ფსიქოლოგიური პრობლემების დაძლების გზები. ყოველ შაბათს 15 საათზე რადიო ფორტუნას ეთერში ყველაზე კომპეტენტური ფსიქოლოგები გადაცემაში 7 რჩევა ფსიქოლოგისგან მარტა ქარუმიძესთან ერთად. Მოზრდა აგრესიის გამომწვევი ფაქტორები ძალიან ბევრი შეიძლება ჩამოთვალოს და ძალიან ბევრი შეიძლება იყოს. ეს შეიძლება იყოს დაბალი თვითშეფასება, ეს შეიძლება იყოს ჯგუფთან მიკუთვნებულობა, ასევე ლიდერობა არის ხოლმე აგრესიის გამომწვევი მიზეზი, რომელიც სამწუხაროდ სოციუმიდან წახალისებულია, რადგან აი ეს ლიდერული თვისებებისთვის, ნუ რაღაც მშობლებს მოსწონთ, ასევე უფრო კარგად ითვლება და აგრესიის გამოვლინება ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე სასკოლო გარემოში, სადაც აუცილებელია ჩართული იყოს მშობელი, მასწავლებელი, ასევე ფსიქოლოგი და სოციალური მუშაკი, რათა მოხდეს ბავშვის სწორი მიმართულების მიცემა და მოზარდის დახმარება. აუცილებელია მათი ცოდნა დაფუძნებული იყოს მოზარდთა ასაკობრივი თავისებურებასა და ასევე ჩართულობა ოჯახის, როდესაც საუბრობ პრევენციაზე, პირველი შეიძლება თქვათ, რომ პრევენცია იწყება ოჯახიდან, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შვილებს მივცეთ უპირობო სიყვარული, ვიყოთ ჩართულები, დავუმეგობრდეთ და აუცილებელია ვისწავლოთ მათი მოსმენა და არა ვთქვათ კონტროლი, რომელსაც ხშირად ვახდენთ ხოლმე მოზარდებზე. მნიშვნელოვანია მოზარდებთან ურთიერთობა, მეგობრული ხელის გაწვდა და ვაგრძნობინოთ და ვუთხრათ, რომ მის გვერდით ვართ ყოველთვის, როცა მას ეს სჭირდება. თანამედროვე ფსიქოლოგია თქვენ სამსახურშია. თვალი გაუსწორეთ პრობლემებს, მიიღეთ კომპეტენტური პასუხები, გადალახეთ შიშები და მოიპოვეთ სიმშვიდე. 7 რჩევა ფსიქოლოგისგან.